Գորիս Սոփել Կիրբալշի գլովա ռուսմա օկուպանտებმა საქართველოს მოქალაქე მოკლა საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებმა კირბალის მკვიდრს ცეცხლი სოფლის სალოცავთან გაუხსნეს. მეგობართან ერთად ლომისის სახელობის ეკლესიაში მოსალოცად მისულ თამას გინტურს ზურგი დანესროლეს. Levan Dotiaşvili კი გაიტაცეს. Გინტურის ცხედარი ექსპერტიზის ბიუროდან მშობლიურ სოფელში დღეს გადაასვენეს. Ქვეყნის ამ უმძიმეს ტრაგედიაზე სიუჟეტი შოთიკო სადაღაშვილმა და თორნიკე გელიდაშვილმა მოამზადეს. Საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფელ კირბალში თითოეული სახლიდან ახლა გლოვის და ტირილის ხმა ისმის. Ოკუპანტების მიერ მოკლულ 60 წლამდე ასაკის თამას გინტურს თანასოფლელები მეორე დღეა გლოვობენ. Ავგუსტოს ომის მონაწილის სასტიკ მკვლელობას ერთ-ერთმა ადგილობრივმა საკუთარი თვალით უყურა. Ერთ-ერთი ადგილობრივი ნოდარ დოთიაშვილი ამბობს, რომ ფაქს ვალერი ხარხელი დურბინდიდან აკვირდებოდა. Მისი მონაყოლიდან იცის, რომ თამას გინტური ოკუპანტებმა ჯერ სასტიკად სცემეს, შემდეგ კი პირდაპირ ავტომობილში ჩაცხრეს და საბოლოოდ გარდასვლელი საკუთარი პიკაპით სოფელში ჩამოიყვანეს. თვითონ რო ჩაცხრდეს, არა ესა თავის პიკაპში უკან ამხარეს ჩადეს რა. Da çamoyuqales kvemota uqe ro chven shegvezlo chven khalksa uqe shegvezlo ro tamoqveqanesa da amas uqurebne tkveni tanasoplelebi kho binoklit uqurebdet mezoberi gasu da mere ik avidnen khalkhi ra da inakharo ro chemdnen amasa da ro chagdes esa tavis mari bankana erti rvakatsi sa chamouchvenebiat ikandis sa chamouqania da zarachelebi zeita qopila da bevni qopila erti 15 katsi sadgat una qopiliqo zan kargi adamiani iqo udvirpazes zalien menaneba mamis saplovze ki mamis saplovze qopila sandeluna dento zan menaneba iki taik tsuna tsakhit ramokta ik gaqvi informatsia ara ikhle gavige mets ara vit salutava tasula dadioda khovat ikhle ze chemi shvili shvili ari da ბავშვი შეჩინებულია წავიყვანა. საოკუპაციო რეჟიმის მიერ მოკლული თამას გინტური ლომისის ნიშის მიმდებარე სალოცავად მის მეგობართან ლევან დოთიაშვილთან ერთად იმყოფებოდა. გავრცელებული ინფორმაციით ის ოკუპანტებმა გინტურთან ერთად სცემეს და დროებით ოკუპირებული ცხინვალის წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს. უკანონოდ დაკავებულის მამა შემზარავ ფაქტებს ყვება. მისი თქმით დაჭრილი გინტურის გადმოყვანის მცდელობა ჰქონდა, თუმცა რუსმა ოკუპანტებმა ის სიქამდე არ მიუშვეს. მამაკაცის გადასარჩენად შემთხვევის ადგილზე ვერც ქართველი სამართალდამცველები ვერ მივიდნენ. აგერ მანქანა აი ჩამოთრიეს რუსებმა თვითონ ჩვენ საზღვარზე გადმოიტანეს და წაიღეთ მოაშორეით წაიყვანეით მანქანა ის რამდგომარეობაშია მანქანა ეს აბა ვინ გამიშო გავბოდი და დამიჭირეს და არ გამიშვეს რომ მე ნახა თორ შეიძლება ცუცხალიც იყო იმიტი ჩემი კლასი ძმაკაცი და მეგობარი ეს დარეკვითა ჩემის დაარეკიდეს ამ მეცვალებულის ტელეფონი დაარეკიდეს 112-ში დაჭრილი არის და წაიყვანეით მიხედეით თუ ნამდვილად ჩემო ბიჭო და ჩემი ბიჭი დაინახეს თუ წითელის ისვა ეგრეგა დაატარეს და ესე იგი ჩემიცა არაფერი დაზიანება არ აქვს სასრაფო ამოვიდესო, ავიდა სასრაფო და მარტო სასრაფო არც პოლიცია და წამოიყო. 4 საათი იქნებოდა 5 ალბათ. ეკლესიაში იყვნენ უკვე ასულები თუ ჯერ არ არის? იყვნენ ასულები, კი. სანთლები დაანთეს და მოდიოდნენ. პატრონო ქვეყანაი, რაღა უნდა მეხდეს ახალგაზრდა მიწაშიც წავდეს შვილო. რა უნდა მოხდეს? ფეხზე დადექით, გაიღვიძეთ, გამოფხიზეთ ქვეყანა, დიდი პატარაი. ჩემი საქმელი ეგ არის. რა მოხდა? რა ვიცი, შულა მოხდა, ეს როცა ვერაფერი ვერ გავიდე. კაციშოს არავის არ უშვებდნენ, ეგ მოხდა. გაფხიზდით. დადგინე ქვეყანა ფეხზე, შვილო. დადგეს. ნახირი არა, სალოცავი არა, ეკლესია არა. ესა სიცოცხლეა? ჰა? სიტყვა სიტყვით იმისის გეშენია. არამინ მოგივარდეს, არამინ მოკლას, არამინ გესროლოს. ძალიან ძვირფასი ბიჭი, ძალიან რომ მეტია შეიძლება. იჭვის იმიცოდეთ და მთელი ხალხი. ძალიან ტრაგედია, ძალიან დიდი უბედურობა დატრიალდა. ძალიან ცუდა თავარგენა თქვენი შვილო, ძალიან.
ქვეს მეუღლესთან წადიყო. საქმე ფუტიპა. სანამ წავიდო და იქ სანამ წავიდო. ხშირად დადიოდა მამის საფლავზე იქ დასალოცავში? კი, ხშირად დადიოდა, ხშირად დადიოდა. ორნი წავიდნენ. ის დააკავეს ეს მოკლეს. სოფელ კირბალში რუსი ოკუპანტების მიერ მოკლული თამას გინტურის ოჯახში სამზიმრის სათქმელად მისულმა სასულიერო პირმა მედიასთან სკანდალური განცხადება გააკეთა. მან თქვა, რომ ტაძრებს რუსები და ოსები ურჩევნია. მისი თქმით, თითოეული ასეთი მსხვერპლი უნდა იქცეს სანთლად დაპირისპირებულ მხარეებს შორის ურთიერთობაში. სასულიერო პირმა არ თქვა, უნდა დაესაჯოს თუ არა პირი, რომელმაც კინტურის საკუთარ მიწაზე საცხოვრისასროლი იარაღით ჩაცხრილა. ვუთხარით მოსახლეობას, რომ ეს მსხვერპლი და ეს სოფელს და ჩვენსა ოსებსა და რუსებს შორის ურთიერთობაში გახდეს არა დაპირისპირების კანდელი და სანთელი, არამედ კვლავ მისი მსხვერპლი სოფელს ექცეს, როგორც მფარველი, სოფლის მფარველი რეგიონისა. თოულ ტაძარს ჩვენს იქით ამხარეს მდებარეს თუ ოკუპირებულს ჩვენ გვირჩევნია ოსებთან, რუსებთან და დაპირისპირებულ მხარესთან. ისინი გვირჩევნია ჩვენს ტაძრებსაც კი. სად არის საპასუხო სიყვარული ოკუპანტების მხრიდან? ეს მათ შეეკითხეთ. სოფელ კირბალთან ოკუპანტების მიერ საქართველოს მოქალაქის თამას გინტურის მკვლელობისა და ლევან დოთიაშვილის გატაცების საკითხთან დაკავშირებით საგანგებო შეხვედრა სოფელ ერგნეთში გაიმართა. როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენელმა განაცხადა, უმთავრესი მოთხოვნა გატაცებული ლევან დოთიაშვილის დაუყოვნებლივ დაბრუნება და დამნაშავეების სასწრაფოდ დასჯა იყო. ირაკლი ანთაძე ამბობს, რომ საოკუპაციო რეჟიმისგან გატაცებულ დოთიაშვილზეც მიიღეს გარკვეული ინფორმაცია. უმთავრესი მოთხოვნა, რაც არის გაჟღერებული, ეს არის მეორე უკანონო დაკავებულის, რომელიც ამჟამად იმყოფება ცხინვალში, დაუყოვნებლივ დაბრუნება და დამნაშავეების დაუყოვნებლივი დასჯა. ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია საოკუპაციო რეჟიმისგან, რომ ის თავს კარგად გრძნობს, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ ველოდებით, რომ იგი დავაბრუნოთ ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე და შემდეგ უკვე თავად დავრწმუნდეთ, როგორია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. საოკუპაციო ხაზთან მომხდარი ეს შემზარავი ამბავი ოპოზიციის მიერ ხელისუფლების კრიტიკის მთავარი მიზეზია. ოკუპანტების მიერ მოკლული თამას გინტურის სამზიმარზე მისული ლეიბორისტული პარტიის ლიდერი მართულ პარტიას დაუპირისპირდა და საოკუპაციო ხაზთან ვიდეოკამერების განთავსება მოითხოვა. არა სახელმწიფოებრივი უწოდა ნაციონალური მოძრაობის რეგიონულმა ლიდერმა მართველი გუნდის საგარეო პოლიტიკას. სამზიმარზე იმყოფებოდა შიდა ქართლის სახელმწიფო რწმუნებულიც. თქმა უნდა, წლების განმავლობაში ის პოლიტიკა, რასაც ქართული ოცნების ხელისუფლება ატარებს, არანაირად სახელმწიფოებრივი არ არის. ჩვენ ნახეთ დღევანდელი სიტუაციაც, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქართული მხარე ლოიალურია რუსების მიმართ, დღეს ფაქტის წინაშე აღმოჩნდით, რომ რუსმა ოკუპანტებმა მოკლეს 60 წლის თამას გინტური. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ მეტი დაცულობაა საჭირო და სახელმწიფოს მხრიდან მეტი ყურადღება სუნდა იჩენენ მოსახლეობის მიმართ, ვინაიდან ეს მოსახლეობა გმირი მოსახლეობაა და წლების განმავლობაში იტანს რუსულ ოკუპაციას. ზრდება ქართველთა ტრაგედია. ერთადერთი ქვეყანა ვარ დედამიწის ზურგზე, სადაც ადამიანი თავის მამულში, წინაპართა საფლავზე, დედა ეკლესიაში სანთლის დანთების გამო შეიძლება სიკვდილი დაისაჯოს. მე ვთხოვ ამერიკის შეერთებული შტატების, საფრანგეთის, ბრიტანეთის მთავრობებს, როგორც უშიშროების საბჭოს მუდმივ წევრებს, სასწრაფოდ მოიწვიონ უშიშროების საბჭოს საგანგებო სხდომა, დაგმონ რუსეთის მორგი აგრესიული ქმედება და გენოციდი, რომელსაც ის ატარებს საქართველოს ტერიტორიაზე. ჩემ სადარბაზოში 6 კამერა დგას, რომ კარგად დაინახონ, სად მივდივარ, როგორ მოვდივარ. გაიღონ ფული მილიარდებიდან, ჩვენგან მოპარულიდან და აღჭურულ მთელი ზოლი ვიდეოკამერებით, რათა ვიცოდეთ აი ამ მკვლელი ოკუპანტების ვინაობა და მათ ფეხქვეშ მიწა დაიწვას და ისინი ვერ გავიდნენ ვერსად საზღვარგარეთ და სადაც გავლენ, ინტერპოლმა უნდა დაიჭიროს და ჩამოატრიოს და ეგ უნდა გავასამართლოთ ამ სოფელში. მოხდა ძალიან ძალიან ცუდი ფაქტი, რა დროსაც უკანონო დაკავების დროს რუსეთის საოკუპაციო ძალებმა მათ მიერვე კონტროლირება ტერიტორიაზე
მოკლეს ერთი ადამიანი, ხოლო მეორე ადამიანს უკანონოდ აუკვეთეს თავისუფლება. იცი თქვენ იმის შესახებაც, რომ უმალვე დაიწყო გამოძიება განზრახულობის მუხლით და ამძიმებელ გარემოებებში და ასევე თავისუფლების უკანონო აღკვეთის მუხლით. საქართველოს სახელმწიფო ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ პირველ რიგში გათავისუფლებული იქნას თავისუფლება უკანონო აღკვეთილი ადამიანი, ასევე სახელმწიფო თავის თავზე იღებს დაკრძალვის ხარჯებს და ამ საქმეს ლოგიკურ შედეგამდე და სამართლიან გადაწყვეტილებამდე მიიყვანს. საოკუპაციო ხასთან მომხდარ განზრახ მკვლელობასთან და საქართველოს მოქალაქეების თავისუფლების უკანონო აღკვეთასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო. გამოძიებას პარალელურად აწარმოებენ ოკუპანტებიც. მომხდარის გამო ჯერ კიდევ პანიკაა სოფელში. მოსახლეობა თავს დაუცველად გრძნობს და დახმარებას ითხოვს.